Sagamshvido pisam Khukhivlis PMG TV-se sakmes kursis eterši vaçamebt ambebs biznesze da ekonomikaze. Me Analapiashvili var da samushao dghes bolos mishnelovan sakmian ambebze qiqobit PMG-s gundis tsevrebtan ertad. Ekonomikis saministros informatsiit khonebis eronulma saagentom am tslis meore kvartalis saprivatizebo gegma 103.3%-it sheasrula. Saagentom sakhamtsipo byudzhetshi 2024 tslis meore kvartalis gegmit gatvalisnebuli 37 millioni laris natslat. 37 million 102.291 lari gadaritsxa. 2024 წლის პირველ ნახევარში თბილისის და ბათუმის აეროპორტების დატვირთვა გაზრდილია. ავჯორჯიას ინფორმაციით, იანვარ-ივნისში თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მგზავრთნაკადი ჯამურად 36.4%-ით 2,459,208-მდე გაიზარდა. აბასთუმანში გაცვის ავტომობილებისთვის ჩაიგეტება. ამას მოიცავს კურორტის განვითარების კონცეფცია, რომელზეც ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს. გამოცხადდა 3 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერიც, რომელიც აბასთუმანში ელექტრომობილების 100 დამტენის მოწყობას ითვალისწინებს. საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მაია მელიქიძის შეფასებით, ჰესების მშენებლობას ყველაზე დიდ გამოწვევას ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი უქმნის. Ივნისში საქართველოს სავალუტო რეზერვები 19 მილიონი დოლარით არის შემცირებული. მსების მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკაშია ეს ყველაფერი მითითებული და დოკუმენტში წერია, რომ რეზერვების დონე 4 მილიარდ 600 მილიონ დოლარამდეა შემცირებული. სულ 2024 წლის პირველ ნახევარში საქართველოს სავალუტო რეზერვებმა 429 მილიონი დოლარით იკლო. რეზერვების კლება პირველ რიგში ეროვნული ბანკის მიერ ივნისში განხორციელებულ სავალუტო ინტერვენციებს უკავშირდებოდა, რადგან სებმა ივნისში სავალუტო ინტერვენციებით 60 მილიონი დოლარი გაყიდა. Წინათვეში საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ახალი შეფასება გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა ადეკვატურობის დონეზე ნაკლებია. ეროვნული ბანკის მიერ რეზერვების შესყიდვის მნიშვნელოვანი პოლიტიკის მიუხედავად, საქართველოს სავალუტო რეზერვების დონე IMF-ის ადეკვატურობის ზღვარს ქვემოთ დაეცა, წერია IMF-ის მიმოხილვაში. ამ წლის მარტში მსებმა სავალუტო რეზერვებში ოქროს დამატების გადაწყვეტილებაც მიიღო. ეროვნულმა ბანკმა უკვე შეიძინა 7 ტონა ოქრო, რომლის ღირებულებაც ამჟამად 525 მილიონი დოლარია. შესაბამისად, სავალუტო რეზერვების 12% ამ დროისათვის ოქროშია ნომინირებული. ქვეყანაში 2030 წლამდე განახლებადი ენერგიების წილი 24.4% უნდა იყოს. ეს განცხადება ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან ენერგეტიკულ ფორუმზე დღეს გაკეთდა. მიუხედავად ბოლო წლებში ქარის და მზის ელექტროსადგურების მშენებლობის ტემპის დაჩქარებისა, მაინც გამოწვეოდა რჩება საკითხები, რაც სახელმწიფოს გეგმას ამ სადგურების წილის გაზრდასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. რა ძირითად გამოწვევებს აწყდებიან ქვეყანაში ქარის და მზის სადგურების მშენებელი კომპანიები? ამდენად ხდება არსებული რესურსის ათვისება და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მათი წილი საერთო გენერაციაში გაიზარდოს? დეტალებს გიყვებით ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ბოლო წლებში აქტიური საუბრები მზის და ქარის ენერგიის ათვისების კუთხით რეალურ პროექტებად ჯერ ვერ გადაიქცა. ქვეყანაში ჯერ ისევ 1-21 მეგავატიანი ქარის და მხოლოდ მცირე კერძო პირების მიერ მოწყობილი მზის სადგურები გვაქვს. ბიზნესის სექტორში სირთულეებზე ჩივის კომპანია ჰელიოს ენერჯის დამფუძნებელი თორნიკე დარჯანია მიიჩნევს, რომ მზის ელექტროსადგურებთან დაკავშირებით პროცედურები უნდა გამარტივდეს და კომპანიებისთვის დამატებითი უზრუნველყოფის მოთხოვნა არ უნდა მოხდეს. ჩვენ გსურს, რომ პროექტის დამტკიცებიდან სწრაფად გადადიოდეს პროექტი მშენებლობის ეტაპზე და არ იწელებოდეს, იმიტომ რომ ჩვენი გათვლებით ხო მზის ელექტროსადგურის პროექტის განხორციელებას ხო გამარჯვებიდან, ასე ვთქვათ, გამარჯვებიდან შემდგომ მინიმუმ დაახლოებით წელიწად ნახევარი ჭირდება. ეს ყველაზე საუკეთესო შემთხვევაში, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ გასავლელია ეს მთელი რიგი პროცედურები, გარემოს ზემოქმედების შეფასება და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ მზის ელექტროსადგური არ ახდენს იმით ხელა ზემოქმედებას გარემოზე, ამიტომ აქაც შესაძლებელია, რომ ქონდეს ასე თქვა შედარებით გამარტივებული პროცედურები, ვიდრე ეს არის მაგალითად ჰიდროელექტროსადგურის ან სხვა ტიპის შემთხვევებში. ბიუროკრატიული ბარიერების და გაჭიანურებული ვადების პრობლემა უკვე აღმოფხვრილია, მიიჩნევს უსასრულო ენერგიის დამფუძნებელი თორნიკე ბახტურიძე. მისი შეფასებით, ენერგეტიკის სექტორის განვითარებისთვის გადადგმული ნაბიჯები და სფეროს მხარდამჭერი ახალი ინიციატივები დადებითია, თუმცა ხელული შედეგების მიღებას რამდენიმე წელი მაინც დასჭირდება. ბიუროკრატიული დათვალიერებები მეტწილად მოტივირებული იყო იმით, რომ არ არსებობდა სიცხადე. CFD-ზეც არც ბაზარი იყო გახსნილი და არ იყო, ასე ვთქვათ, არც სახელმწიფო უწყებების მხრიდან
იმის შეგზნება მაღალ დონეზე აწეული, რომ CFD-ს ვაფორმებ და ამით პროექტი დაფინანსებადი ხდება. ახლა უკვე სხვა მხრივ არის შესული, სენტიმენტი იქ თანხარესაც შესული არის. CFD, როგორც ერთ-ერთმა კაუსმა ლაშა მახსენა, იმუშავებს როგორც კვაზი PPA. Там мы майнс პროგრესი მოგხსენებ როგორც гарантиრებული შესყიდვის ხელშეკრულებას, ფიქსირებული ფასით შესყიდვის ხელშეკრულებას, აქ гарантиაზე არ არის საუბარი. და ეს უკვე ორივე მხარეს კომფორტს აჩენს და ეს ნაკლები ბიუროკრატიაში გადაიტარება აუცილებლად. დაფინანსების მოქნილი მექანიზმების აუცილებლობაზეც საუბრობენ სექტორში. ამბობენ, რომ ქარისა და მზის სადგურების განვითარებისთვის აუცილებელია ბანკების მხრიდან შესაბამისი საბანკო პროდუქტების შეთავაზება. იმისთვის, რომ სექტორმა პროექტების განხორციელება შეძლოს, განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციაში ამბობენ, რომ ამ ნაწილში საფინანსო ორგანიზაციების ჩართულობა უფრო მაღალი უნდა იყოს. დღეს დაანონსდა ის, რომ 500-ზე მეტი, მეგავატზე მეტი უნდა აშენდეს საქართველოში მზის ელექტროსადგურის სადგურების ის რაოდენობა, რომელიც ამ რაოდენობა შეიძლება ითქვას ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. ეს ყველაფერი ყოვლადწარმოუდგენელია კერძო სექტორის მხრიდან, ვერ იქნება მიღწევადი, თუ კომერციული ბანკების მხრიდან არ იქნება დაფინანსება. ამიტომ ამაზე იყო ხაზგასმით აღნიშნა, რომ პროდუქტის შემუშავების დროს იქნებ როგორმე მოხდეს ჩართვა, შეიძლება ითქვას იმ კომპანიებსა, რომლებიც საბოლოო ჯამში იქნებიან მომხმარებლები ამ პროდუქტის. გალტენტაგარჩი თვლიან, რომ ბანკებთან ერთად განახლებადი ენერგიების მიმართულებით მომუშავე კომპანიებმა კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტების გამოყენებაც უფრო აქტიურად უნდა დაიწყონ. მათი შეფასებით კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტები სექტორს კონკურენტულ ფასწარმოქმნას თავაზობს. კომპანიებს კი რჩება დამატებითი რესურსი იმისთვის, რომ სხვა პროექტების განახორციელონ. ყველაზე ეფექტიანი გზა არის, რომ მას შემდეგ, რაც პროექტის განვითარება დასრულდება და კომპანია უკვე შეძლებს, რომ ფულად ნაკადების შემოსავალი მიიღოს, ამის შემდეგ უკვე გამოუშვოს ობლიგაციები კაპიტალის ბაზარზე. კაპიტალის ბაზარი განახლებადი ენერგიის წარმოებლებს თავაზობს კონკურენტულ ფასწარმოქმნას. ანუ მათ შეუძლიათ, რომ უფრო უკეთესი საპროცენტო განაკვეთი მიიღონ და თვითონ ფასიანი ქაღალდის ბულეტ სტრუქტურიდან გამომდინარე უფრო მეტი ფულადი ნაკადი დაიტოვონ სხვა პროექტების გასავითარებლად. შესაბამისად, ეს არის მთავარი უპირატესობა, რაც ვთქვათ, ობლიგაციას გააჩნია ტრადიციულ სესხებთან შედარებით და აქედან გამომდინარე გქონია, რომ განახლებადი ენერგიის წარმოებლებისთვისაც საინტერესო უნდა იყოს ეს ინსტრუმენტი რა. მთავრობას განახლებადი ენერგიის ათვისების მიზანი აქვს გაცხადებული. ენერგოდამოუკიდებლობის სახელმწიფო კონცეფციით 2030 წლის ბოლოსთვის განახლებადი ენერგიის წყაროებზე მომუშავე ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია ადგილობრივად მოხმარებული ელექტროენერგიის რაოდენობას უნდა გაუტოლდეს ან უნდა აღემატებოდეს. მიმჯერეთ ჰიდროსექტორში არსებულ გამოწვევებზე და პოტენციალზე, რომლის ათვისების რესურსი საქართველოს აქვს. ამის შესახებ ენერგეტიკული ფორუმის დასრულების შემდეგ აჭარისწყალი ჯორჯიას აღმასრულებელმა დირექტორმა სატიშ ფატიმ განაცხადა და აღნიშნა, რომ სექტორში მნიშვნელოვანი რეფორმები მიმდინარეობს, რომლის მიზანიც არსებული სიმძლავრეების გაზრდა. მისივე განმარტებით, ფორუმზე განხილული იყო ყველა სტრუქტურული ცვლილება და ამ პროცესში იყო ჩართული როგორც კერძო სექტორი, ისე საჯარო უწყებების წარმომადგენლები. მოვისმინეთ სექტორში არსებულ რეფორმებზე და სიახლეებზე ინფორმაცია, რომ არსებული სიმძლავრეების გაზრდა მოხდეს. ადგილზე ყველა მხარე იყო ჩართული, როგორც კერძო სექტორი, ისე სახელმწიფო უწყებები და მარეგულირებლები. ბევრი სტრუქტურული გადაწყვეტილება მიიღება ქვეყანაში, რომ მოხდეს სიმძლავრეების გაზრდა. ხდება მოთხოვნის ზრდა, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა განვითარებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ძალიან დიდი ჰიდროპოტენციალი აქვს, ჯერ კიდევ არის რესურსი ათვისებისთვის. ეს აუთვისებელი ნაწილი იმდენივე რამდენიც ამ ეტაპზე არის ათვისებული. ასევე დამატებით თვითმშელეთ გამოწვევებზე, რომელიც ძირითადად უკავშირდება ხანგრძლივ ვადებს, ნებართვებს სოციალურ საკითხებს. ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან ყველას ხმა ისმოდა ამ საკითხების განხილვაში. ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების წინაშე არსებული ვალდებულების, ელექტროენერგიის გადაცემის სისტემის ოპერატორის და გენერაციის განცალკევებასთან დაკავშირებული მოთხოვნის შესრულებაზე მუშაობა ამ დრომდე მიმდინარეობს. ელექტროსისტემის წარმომადგენლის ნოდარ უაძის განცხადებით, ამ ეტაპზე ენერგო გაერთიანებასთან განცალკევების მოდელის შეთანხმების პროცესი მიდის და ამბობს, რომ საბოლოო მიზანია, რომ ერთსა და იმავე სახელმწიფო უწყების მართვის ქვეშ არ იყოს მსხვილი გენერაციის ობიექტები და გადაცემის სისტემის ოპერატორი. სახელმწიფო კომპანიაში განმარტავენ, რომ ჯერჯერობით
მოგვიანებით ენერგეტიკული გაერთიანების მხრიდან მხოლოდ ეგრეთ წოდებული დარღვევის განცალკევების რამდენიმე მოდელი განიხილება. სახელმწიფო ელექტროსისტემის ვალდებულება დაწყებული და ორგანიზაცია სახელმწიფო ელექტროსისტემა ჯერჯერობით არ დაუჯარიმებია. ელექტროენერგიის გადამცემის სისტემის ოპერატორის და გენერაციის ობიექტების განცალკევების ვალდებულების შეუსრულებლობის საკითხზე Energy Community საქართველოს წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული დარღვევის პროცედურა გასულ წელს თებერვალში დაიწყო. Განცალკევების სისტემის ოპერატორის განცალკევების ვალდებულება შეგვიძლია თქვათ, რომ რაღაც პერიოდი მოითხოვა იმაზე მეტი დრო, ვიდრე ეს იყო განსაზღვრული ენერგეტიკული გაერთიანების მიერ მათი წევრი ქვეყნებისთვის, მათ შორის საქართველოსთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ის მოდელი, რომელიც შერჩეული იქნა, ასე ვთქვათ, არ იქნა პირდაპირ ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, ხაზგასმული აღნიშნული მოწონებული ენერგეტიკული გაერთიანების მხრიდან, ახლა უკვე მიმდინარეობს მათთან აქტიური თანამშრომლობა და ისეთი მოდელის შეთავაზება, რომელიც საშუალებას მისცემს, რომ ეს განცალკევების მოთხოვნები, რომელიც გამომდინარეობს რეგულაციებიდან, რომელიც ჩვენ ვადებულება გვაქვს როგორც ენერგეტიკული გაერთიანების წევრს შევასრულოთ, ეს უმოკლეს ვადაში იქნება შესრულებული. საქართველოს ენერგეტიკული პროდუქციასა და სატრანსფერო ქვესადგურებზე მოთხოვნა მზარდია. ამის შესახებ კომპანია ვიდიში აცხადებენ, რომელიც სხვადასხვა ტიპის პროდუქციის, მათ შორის გენერატორების იმპორტს ახორციელებს. კომპანია მიღმა იმპორტისა ადგილობრივი წარმოებითაც არის დაკავებული. რუსთავში გასულ წელს გახსნილ საწარმოში ისეთი ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა იწარმოება, როგორც სატრანსფორმატორო ქვესადგურებია. ვიდიში ამბობენ, რომ კომპანიის შემდგომ გეგმაში ადგილობრივი პროდუქციის ექსპორტზე გატანა შედის. მათ შორის უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები უზბეკეთთან. ჩვენი მიმართულებები არის ენერგეტიკით შემოფარგლული, ჩვენ ვავითარებთ ენერგეტიკას საქართველოში. ეს არის კრიტიკული ინფრასტრუქტურა, სადაც ერთიანდება გენერატორები, GPS-ები. ჩვენ გვაქვს ასევე საწარმო ენერგეტიკის მიმართულებით რუსთავში, სადაც ვაწარმოებთ ენერგეტიკულ პროდუქციას. ჩვენი კლიენტები არიან უმსხვილესი კომპანიები საქართველოში, რომელსაც ვაწოდებთ ენერგოეფექტურ გადაწყვეტილებებს. ადგილობრივი წარმოება ჩვენ გავაკეთეთ შარშან, ბოლო კვარტალში დავიწყეთ, ანუ ახალი დაწყებულია. მოთხოვნა ძალიან მზარდი არის. პრინციპში შემილია ვთქვა, რომ რამდენიმე თვე გავსებულია ჩვენი პროდაქშენი და ვაპირებთ აუცილებლად, რომ შემდეგ წელს დავიწყოთ უკვე ფიქრი გაფართოებაზე, ვინაიდან საკმაოდ მაღალი მოთხოვნა გვაქვს. საქართველოში ყველაზე მეტ ელექტროენერგიას საყოფაცხოვრებო სექტორი მოიხმარს. 2024 წლის პირველ 5 თვეში საქართველომ 6 მილიარდ 100 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა, საიდანაც მსხვილი პირდაპირი შემსყიდველების და მრეწველობაში ჩართული კომპანიების მოხმარება მილიარდ 200 კილოვატ-საათი იყო. სტატისტიკის მიხედვით მსხვილ მომხმარებლებს შორის პირველ ადგილზე ჯორჯიან მანგანეზის ჰოლდინგია, რომელმაც 388 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. მეორე პოზიციაზე რუსთავის აზოტია 111 მილიონი კილოვატ-საათის მოხმარებით. მესამეზე კი GBP 80 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის მოხმარებით. ჯორჯია მანგანეზი და ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა 386 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის მომხმარებელი არის. რუსთავის აზოტი 111, ჯორჯია როთერენდ პაუერი 80, ჰაიდელბერგ ცემენტ ჯორჯია 79, საქართველოს რკინიგზა 75 მილიონი კილოვატ-საათს მოიხმარს, რუსთავის ფოლადი 72, საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია 47, შპს ჭიათურ მანგანუმ ჯორჯია 45, RMG კუპერი 41 მილიონ კილოვატ-საათს და შპს ჯეოსთილის მოხმარებული ელექტროენერგია 40 მილიონ კილოვატ-საათს უტოლდება. მთავრობა წიაღის მოპოვებისთვის ლიცენზიების გაცემის დაჩქარებას განიხილავს. მინერალური რესურსების ეროვნული სააგენტო ამ დროისათვის მზად არის შეიმუშავა საკანონმდებლო ცვლილებები, რითაც არამიზნობრივი დროის ოპტიმიზაცია სურს. როგორც განოპროექტის განმარტებით ბარათში წერია, ცვლილების დამტკიცების შემთხვევაში შეიქმნება სამართლებრივი მექანიზმი, რითაც ლიცენზიის მიღებით დაინტერესებული პირები შეძლებენ ლიცენზია მიიღონ უფრო მოკლე ვადაში, ვიდრე ეს მოქმედი რეგულაციებით არის შესაძლებელი. ლიცენზიის გამცემი თავად განსაზღვრავს რამდენი დღით ადრე გამოაქვეყნოს ინფორმაცია აუქციონის ჩატარებაზე. ასეთი ინფორმაცია კი e-auction G-ზე ან სხვა საშუალებით გავრცელდება. მინერალური რესურსების ეროვნული სააგენტო იმედოვნებს, რომ ამ გზით სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიების რაოდენობა გაიზრდება, რაც გაზრდის როგორც სახელმწიფო, ისე მუნიციპალიტეტების ბიუჯეტებს. ცვლილებებს იწონებს ბიზნესიც. კოლეჟ ჯორჯიას მართველი პარტნიორი მაია ზავრაშვილი საქმის კურსთან ამბობს, რომ დღეს მოქმედი რეგულაციები პროცესებს აფერხებს. კოლეჟ ჯორჯია MMC
ნაბიჯებს მმართველი პარტნიორი მიიჩნევს, რომ თუკი სააგენტო უფრო თამამ ნაბიჯებს გადადგამს, იქნება უკეთესი და მისასალმებელი იქნება, თუ აუქციონების სისტემა გაუქმდება. ზაურაშვილის თქმით, არის გარკვეულ რესურსებზე შედარებით მაღალი მოთხოვნა და აქ შეიძლება გარკვეული მექანიზმებიც არსებობდეს, თუმცა მსხვილი ინვესტორებისათვის, რომელთა რაოდენობა არც ისე დიდია, აუქციონით ბარიერის შექმნა არასერიოზულია. 5 ივლისის ვაჭრობის შედეგად ქართული ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით გამყარდა. დოლარის ცვლილებამ 2.47 თეთრი შეადგინა და დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.76 თეთრია. ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით 2.03 არის გამყარებული და 1 ევროს ოფიციალური ფასი 2.99 თეთრზე მრგვალდება. საძოვრების იჯარით აღების მსურველთა განაცხადების მიღება 5 ივლისს დაიწყო და 9 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. სამინისტროს ინფორმაციით, დაინტერესებული ფერმერებისათვის ხელმისაწვდომია მე-12 ეტაპზე იჯარით გასაცემი საძოვრის კატეგორიის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების მონაცემები. 5 თვეში საქართველოში 29.902 დოლარის ღირებულების 67.959 ტონა ბოცების, ბოთლების და მინის სხვა ტევადობის იმპორტი განხორციელდა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით წლიურად იმპორტის ღირებულება 13.7%-ით შემცირდა. მოცულობები კი 14.9%-ით გაიზარდა. ეს იმას ნიშნავს, რომ საიმპორტო ბაზრებზე ბოცების, ბოთლების და მინის სხვა ტევადობები გაიაფთა. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გამოაცხადა 80 მილიონი ლარის სავარაუდო ღირებულების ტენდერი აჭარაში, გურიაში და სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონებში გზების სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის. სატენდერო განაცხადში დაკონკრეტებული არ არის უშუალოდ, რომელი გზების სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ცხადდება აუქციონი. ნაგან საქმეთა სამინისტრომ ბათუმში პარაშუტის ჩამოვარდნასთან დაკავშირებით, რადოსაც ერთი ადამიანი დაიღუპა და ერთი დაშავდა, გამოძიება დაიწყო. ძლიერი ქარის გამო ზღვაში პარაშუტის ჩამოვარდნის შედეგად ერთი ტურისტია დაღუპული, მეორე დაშავებულია. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 275 მუხლით დაიწყო და წყლის ტრანსპორტის ექსპლუატაციის ან უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს. ბათუმის შემთხვევაში საქმე ჰქონდა კატერზე გამოგმული პარაშუტით ფრენასთან, რადოსაც ქარის მოულოდნელი ამოვარდნის შემდეგ ასეთი ფატალური შემთხვევა მოხდა. როგორც გაირკვა საქმიანობის ნებართვის აღების შემდეგ, ბიზნეს ოპერატორების შემდგომი კონტროლი ამ მიმართულებით აღარ ხდება. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში განმარტავენ, რომ ეს მათ კომპეტენციას ცდება. ბათუმის მერიაში კი მთელი დღის განმავლობაში არკვევენ, ვინ შეიძლება იყოს პასუხისმგებელი მსგავსი საქმიანობის მონიტორინგზე. ტურიზმის საქმის სპეციალისტებს მიაჩნიათ, რომ სამაშველო სამსახურია რგოლი, რომელიც წესით სერვისის მიმწოდებელ ბიზნესებს უნდა აფრთხილებდეს კლიმატური პირობების ცვლილების თუ სხვა მოსალოდნელ საფრთხეებთან დაკავშირებით, რა გაფრთხილებაც გუშინ არ გაკეთებულა. სხვაში პარაშუტით ფრენა არ მიიჩნევა ექსტრემალურ სპორტად, რაც გასული წლიდან ახალი წესების შესაბამისად რეგულირდება პარაპლანით ფრენის შემთხვევებია. პარაგლაიდინგის ფედერაციის გამგეობის თავმჯდომარე თვლის, რომ ამ მიმართულებასაც ჭირდება რეგულირება, თუმცა არა ცენტრალურ დონეზე. ისეთი პაქტი მოხდა რიცხვი, ახლა თავიდან აცილება ცოტა თირთული იყო, მართლა უცებ ამოვარდა ძალიან ძლიერი ქარი და ესეთი შემთხვევა სამწუხარო შემთხვევა მოხდა. თუმცა იმის შესახებ, რომ შეიძლება რაღაც კლიმატური პირობები იცვლება, ან საფრთხე არის მაგალითად ალტალების და ან ძლიერი ქარის შესახებ, ასეთი ტიპის ინფორმაციას სამაშველო სამსახური ალბათ უნდა აძლევდეს იქ ადგილზე ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც ამ ტიპის სერვისით არიან დაკავებული და შესაბამისად მათ ექნებათ, რომ რაღაცნაირად იმოქმედონ და ეს საფრთხეები თავიდან აიცილონ, რაც ვფიქრობ, რომ გუშინ არ გაკეთდა. ტალღების შესახებ ყოველთვის შეტყობინებას აკეთებენ, მაგ ფაქტში ესეთ ფაქტს არ შევსწრებილა, რომ არ ყოფილა გაფრთხილება ხოლმე, მაგრამ სხვა რაღაც საფრთხეების შესახებ რეგულარული გაფრთხილება და კომუნიკაცია იქ ამ ბიზნესებით დაკავებულ ადამიანებთან სამაშველო სამსახურს არ აქვს. სამაშველო სამსახურს იმიტომ ვამბობ, რომ მათ ყოველდღიური და ყოველწამიერი შეხება აქვს ფაქტიურად თელეპლაჟის ტერიტორიას, ისინი აკონტროლებენ და ალბათ უპირიანი იქნებოდა, რომ ეს სამსახური აკეთებდეს ამას და რაღაც ცალკე აღებული სამსახურის ჩართვა აღარ გახდეს საჭირო. ის მოწყობილობა, რომლითაც ბათუმში ხორციელდება ფრენები, როგორც პარაშუტი, ისე სერტიფიცირებულიც კი არ არის, იმიტომ რომ იმ სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს, რაც პარაშუტს სჭირდება, რაც პარაშუტს მოეთხოვება. ჩემი აზრით, ამას უნდა აკეთებდეს ადგილობრივი ხელისუფლება, უნდა აკეთებდეს ესეთი აქტივობისთვის, ესეთი გართობისთვის ორ რაღაცას. ერთი რაღაცა სტანდარტი მაინც უნდა იყოს მინიმალური და მეორე მხრივ დაზღვევა. ავალდებულებდეს ამ სერვისის გამწევ კომპანიას
იქონიოს რაღაცა ტიპის დაზღვევა. Ფატალური შემთხვევებს აფუძლად რეგულაციების შემოღებას პარაპლანით ფრენის შემთხვევაში. გასული წლიდან მოქმედებს ფრენების უსაფრთხოების, ადამიანების სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვის უზრუნველყოფის მიზნით ახალი წესები, რაც გუდაურში 2022 წლის 29 ივლისს პარაპლანით ფრენის დროს ორი პირი კლდიდან ფერდობზე ჩამოვარდა. სამაშველო ოპერაციის ჩატარებისას კი შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენში მყოფი 8 პირი გარდაიცვალა. როგორ ოპერირებს ექსტრემალური სპორტის ეს სახეობა რეგულაციების პირობებში? ნეგოგ ბერეშუმა მოიკითხა და დეტალებით იზგვიერდება საქმის კურსის პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობის ელენა დაგისმენთ. საღამოშვიდობის ანა, ნამდვილად სამწუხარო ფაქტი უდებს საფუძვლად საქართველოს საჰაერო კოდექსში ცვლილებებს, რომელიც პარლამენტმა, როგორც ვიცით, გასული წლის ივნისში დაამტკიცა. ახალი წესის შესაბამისად საფრენად დაიშვებიან მხოლოდ ის მფრინავები, რომელთაც აქვთ ფრენის შესაბამისი კომპეტენცია, ანუ ჩავარებული აქვთ შესაბამისი თეორიული და პრაქტიკული გამოცდა. გამოიყო სპეციალური ადგილებით, სადაც დასაშვებია პარაპლანით ფრენა. აქამდე ეს იყო გუდაური, ბაკურიანი და ანანური. რამდენიმე დღის წინ ამ ჩამონათვალს კიდევ სამი ლოკაცია დაემატა თბილისის ზღვის, საგარეჯოს და მესტიის სახით. უსაფრთხო ფრენის განხორციელებას ოპერატორი კომპანიები კურირებენ, სასტარტო მოედანი მხოლოდ მას შემდეგ იხსნება, რაც შემოწმდება მხედველობა, ქარის სიჩქარე, ადგილზე შემოწმებას გადიან ასევე მფრინავები, აქვთ თუ არა მათ შესაბამისი ლიცენზია, ტექნოთვალიერება გავლილი აქვს თუ არა მათ აღჭურვილობას და რაც მთავარია მოწმდება მგზავრები, აქვთ თუ არა საინფორმაციო ბარათზე ხელი მოწერილი, რომ თავად მიიღეს გადაწყვეტილება და ფრენის პროცესზე მიღებული აქვთ დეტალური ახსნა განმარტება. პარაგლაიდინგის ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე ამბობს, რომ მოთხოვნა პარაპლანით ფრენაზე არ შემცირებულა, ახალი რეგულაციების პროცესში კი გამოწვევა, რაც გამოიკვეთა მფრინავების თეორიულ ცოდნას უკავშირდება. ირაკლი კაპანაძე სპეციალური სკოლების საჭიროებაზეც მიუთითებს, სადაც მომავალი მფრინავები უნდა გაიზარდონ. საჰაერო სივრცეები ემატება. ამასთან ერთად ახლა იმაზეც ვისაუბრეთ, რომ გამოცდები იყო, აღჭურვილობა მოწმდება, დაზღვევა მუშაობს, ეს ყველაფერი კარგია. ამ ყველაფერში ჩანს რაღაცები, რაც შეიძლებოდა უკეთესად გაგვეკეთებინა. რაშიც გვიჭირს, ეს არის მაგალითად პილოტების თეორიული მომზადების დონე, სკოლები, რა ძალიან მნიშვნელოვანია, თორე თუ ესე დარჩა, თუ ახალი მრინავები არ გაიზარდა, თუ სკოლები სად უნდა გაიზარდნო? სკოლაში, ხო, კლუბებში. რაღაცნაირად ამისთვის ძალიან მონდომებული და თავგადაკლული არავინ არ არის. ამაშიც გვინდა რაღაც სტანდარტი შემოვიღოთ. გუდაურში პარაპლანით ფრენებს ოპერირებას კომპანია გუდაურის ცა უწევს. როგორც კომპანიის თანადამფუძნებელი ამბობს, გუდაურში მომხდარი ტრაგიკული შემთხვევის გამო თავდაპირველად დაბალი მოთხოვნა იყო, თუმცა უსაფრთხოების წესების გამკაცრების შემდეგ ფრენის სურვილს გაცილებით ბევრი ქართველი და უცხოელი გამოთქვამს. როგორც გიგი სეთურიძე ამბობს, ახალი რეგულაციების პირობებში მფრინავებს და ოპერატორ კომპანიებს გაეზარდათ ხარჯები, თუმცა ეს ფრენის ტარიფზე მინიმალურად აისახა. თავდაპირველად, როდესაც ოპერირება დავიწყეთ, მოთხოვნა იყო ძალიან დაბალი, რადგანაც ეშინოდა როგორც ადგილობრივებს, ასევე ტურისტებს გაფრენის მომხდარი ინციდენტიდან გამომდინარე. მაგრამ ნელ-ნელა მომხმარებელიც მოგვემატა, ასე ადგილობრივებიც არიან, ქართველი ადგილობრივები, ასევე უცხოელი ტურისტები. რაც შეეხება ტარიფებს, როგორც მფრინავებს, ასევე სხვადასხვა კომპანიებს გადასახადები გაიზარდეს, რადგანაც რეგულაციების ფარგლებში რომ მოვყევით, იქ სადაზღვევოს გადასახადებს იხდიან, ჩეკდათვალიერებები არის საჭირო აუცილებლად აღჭურვილობაზე, მაგრამ დიდად ფასი არ გაგვიზრდია, რადგანაც ჩვენ ვითვალისწინებთ მდგომარეობას, რაც ყველაზე მთავარია, ფას სტაბილურს ვიჭერთ მეზობელ ქვეყნებთან შედარებით. სტანდარტულად პარაპლანით ფრენა 300 ლარი ღირს. ამ ფასში შედის როგორც 15 წუთის განმავლობაში ფრენა, ისე ტრანსფერი, ვიდეო გადაღება, დაზღვევა და სხვა ყველა ხარჯი. შედარებისთვის პარაპლანით ფრენა გაცილებით მეტი ჯდება მეზობელ თურქეთში, სადაც მინიმალური დროის ფრენის ფასი $150-დან იწყება. მოკლედ, ასეთი სურათია ექსტრემალური ტურიზმის ამ მიმართულებით. პროცესი მიდის უსაფრთხოდ და ახალი რეგულაციების პირობებში არც ერთ ინციდენტს ადგილი არ ჰქონია. მადლობა ელენემ. ნალი გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.
Batumis aeroport is that to a pandemic and the Orietas Kramets Elton Shadarabit, Utstat Hutmati Protestant Geyser, the Introis Twist, Aeroport its Alice Piro Nahoshi or Zormus the Shudietas, Hutas, Utmuts and Gzars Moim Sahura. Სახელმწიფო კონების ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე წლის მეორე კვარტალის საპრივატიზებო გეგმა 103.3%-ით შეასრულა. ეკონომიკის მინისტრის ნინო ენუქიძის ინფორმაციით, აქტიური პრივატიზაციის შედეგად სააგენტომ სახელმწიფო ბიუჯეტში 2024 წლის მეორე კვარტალის გეგმით გათვალისწინებული 37 მილიონი ლარის ნაცვლად 37 მილიონ 102 000 ლარი გადარიცხა. ის ამბობს, რომ ამ პერიოდში 506 ელექტრონული აუქციონი გამოცხადდა. რაც შეეხება მიმდინარე წლის 6-თვის პრივატიზაციის გეგმას, ამ გეგმით გათვალისწინებული 73 მილიონის ნაცვლად სააგენტომ 97 მილიონი ლარი მეტი შეიტანა სახელმწიფო ბიუჯეტში, რითაც 6-თვის გეგმა 133%-ით არის შესრულებული. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსგან ინფორმაცია, რა ქონებები გაიყიდა ამ წლის პირველ ნახევარში, ყველაზე ძვირად ჯერჯერობით არ გვაქვს. Apostumani Shigets with automobiles at which I get. Amaskur or this gun with Arabis Concepcia Moitsaus, Romazet's infrastructure is Samin Stromu shops. Amistuis Sami Millionilaris Rebulabis and Derit Resgamuts Hata, Romelis Abastumanship, Electromobilebis, Asi Dantenis, Motskopas Equalistines. Satanderoganets Hadis Tanahmat, Otmus Derti Danteni, Abastumanis Central Parking, Zemoitskova, Holodaner Chenits, Hrameti Danteni, Ushold Daba Abastumanis Territories. Proctis Mihadit Mokala Kepi, Tavian Shigets with automobiles. Ავტომანის ცენტრალურ პარკინგზე დატოვებენ, რომელიც 728 მანქანაზე იქნება გათვლილი, ხოლო უშუალოდ აბასთუმანში მხოლოდ ელექტრომობილები იმოძრავებენ. კომპანიებს ტენდერში მონაწილეობა 5 აგვისტომდე შეეძლებათ. Компания Штиген Группи საქართველოს ელექტრომობილების ბაზარზე საქმიანობის დაწყებას გეგმავს. Კომპანიაში ამბობენ, რომ უახლოეს ხანებში საქართველოს ერთ-ერთი ჩინური ელექტრომობილების ბრენდის შემოყვანა აქვთ გეგმაში. კომპანიის გეგმებში შედის საქართველოს შესაბამისი ინფრასტრუქტურის დამტენების სისტემის მოწყობა და ელექტრომობილების მომსახურების ცენტრის გახსნა. კომპანიის დამფუძნებლის განცხადებით, მათი მიზანია, რომ ქვეყანაში ელექტრომობილები უფრო ხელმისაწვდომი და პოპულარული გახდეს. Მათ თქვეს, რომ საქართველოს ელექტრომობილების დამტენების სისტემის მოწყობა შემოდგომაზეა დაგეგმილი. Electromobilების ბაზარი მხოლოდ ავტომობილებს არ მოიცავს. ესა ამ დარგში არსებული ცოდნა გამოცდილება და ჩვენი სურვილია, რომ ეს ცოდნა საქართველოს ბაზარზე შემოვიტანოთ. უახლოეს ხანებში ჩინეთიდან საქართველოში ელექტრომობილების ბრენდს ჩამოვიყვანთ. ასევე გვექნება შესაბამისი სერვის ცენტრები. ბუნებრივია, როდესაც ელექტრომობილებზე ვსაუბრობთ, აქ მნიშვნელოვანია მთლიანი ქსელი და უკვე შემოდგომაზე ელექტრომობილების დამტენების სისტემაც გვექნება მოწყობილი. ვსურს, რომ საქართველოში ელექტრომობილები უფრო ხელმისაწვდომი და პოპულარული გახდეს და ამ მიზნით კომერციულ ბანკებთანაც მუშაობთ, რათა შესაბამისი კრედიტები მოსახლეობისთვის უფრო ხელმისაწვდომი იყოს. Eurocaucherma chinuri electromobile bis importze gada sahade bidazesa. Bloomberg's information, Eurocomisia shimiachniat, rom chinuri electromobile bis usamar tot subsidirebam, drats Eurocaucheris armo plepsapt hesuknis, arshades lebam. Amtaknom deutsroba sakutari gamuzi epishem degmivita, gada sahade bisheho samprints, BYTs, treatment pill otmeted procentiani gada sahade dautesta, gilis titkmis ots procentiani holo, CX otsta treatment pill exmeted procentiani gada sahade diagisram. Swans armo blebi romlebits Eurocomis.
კომისიის ცნობით გამოძიებასთან თანამშრომლობენ, მაგრამ შერჩეული ბრენდების სიაში არ მოხვდნენ. 20.8%-ის გადასახადს დაექვემდებარებიან, ხოლო კომპანიებს, რომლებმაც თანამშრომლობაზე უარი განაცხადეს, 27.6%-იანი გადასახადი დაეკისრებათ. ბლუმბერგი წერს, რომ მომავალში ეს მაჩვენებლები შესაძლოა კიდევ უფრო გაიზარდოს. საინვესტიციო საკონსულტაციო კომპანია ავტომობილიტის დამფუძნებელმა და აღმასრულებელმა დირექტორმა ბილ რუსომ ბლუმბერგ ტელევიზიონის ეთერში თქვა, რომ ევროკომისიის ქმედებები შესაძლოა მიზნად ისახავდეს ჩინელი მწარმოებლების იძულებას წარმოება ევროკავშირში გადაიტანონ. ერთი დღით ადრე სააგენტო როიტერსი წყაროებზე დაყრდნობით წერდა, რომ აღნიშნული გადაწყვეტილების ისტორიაში გერმანიას, პოლონეთს, საბერძნეთსა და ჩეხეთს ეჭვიეპარებოდათ, ხოლო საფრანგეთმა, იტალიამ და ესპანეთმა ამ ზომას მხარი დაუჭირეს. ყვარლის მუნიციპალიტეტმა 250.000 ლარის ღირებულების შესყიდვა გამოაცხადა, რომლის მიხედვითაც 2024-2025 წელში დაწყებული, მათ შორის მიმდინარე და 2026 წელში გაგრძელებული 50.000 ლარზე მეტი ღირებულების ინფრასტრუქტურული ობიექტების სამშენებლო, სარემონტო და სამონტაჟო, სადრენაჟო სამუშაოებზე სამშენებლო საზედამხედველო სამუშაოებისათვის კომპანიას ეწებენ. ტენდერის მიხედვით ეს ინფრასტრუქტურული ობიექტებია შენობები, ნაგებობები, ჰიდროტექნიკური ნაგებობები, საავტომობილო გზები, სანიაღური არხები, სპორტული მოედნები, გარეგანათების ქსელები, ნაპირსამაგრი საინჟინრო ქსელები, სუსტიდანები და სხვა ხაზობრივი ნაგებობები. რეტენდერი ვალდებული არის საზედამხედველო მომსახურება უზრუნველყოს ყველა იმ დარგის სპეციალისტით, რომელთა კომპეტენციაც შეესაბამება კონკრეტული სამუშაობის ინსპექტირებას, აღნიშნულ მომსახურებასთან დაკავშირებით საქართველოში მოქმედი ნორმების და პირობების სრული დაცვით. კონკრეტული პროექტის დაწყებამდე მიმწოდებელი ვალდებულია უზრუნველყოს შესაბამისი კვალიფიკაციის და რაოდენობის სპეციალისტების შეთანხმება შემსყიდველთან, რომლებიც განახორციელებენ კონკრეტული პროექტის ზედამხედველობას. ამ შეთანხმების ვადები და პირობები წარმოდგენილი არის ხელშეკრულების დრაფტში დეტალურად და მსურველებს შეუძლიათ გაეცნონ. ასევე აუცილებელ მოთხოვნებს შორის არის ის, რომ პრეტენდენტი აკრედიტირებული უნდა იყოს აკრედიტაციის ერთიანი ეროვნული ორგანოს, აკრედიტაციის ცენტრის მიერ. კონტრაქტის ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან 2026 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით იქნება ძალაში. ბათუმის მერი ადმინისტრაციული შენობის რეაბილიტაცია გამაგრებას გეგმავს, შესაბამისი ტენდერი საქალაქო ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველომ გამოაცხადა. წინადადებების მიღება 14 ივლისს დაიწყება და 19-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 7.994.385 ლარია, თუმცა ამაში გათვალისწინებულია ბათუმის მასშტაბით არსებული შენობანაგებობების გამაგრება, აღდგენა, გაძლიერების სამუშაოებიც. მხოლოდ მერიის ადმინისტრაციის შენობის რეაბილიტაციისთვის კი სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით სახარშთაღრიცხვო ღირებულება არ უნდა აღემატებოდეს 6.994.484 ლარს. დანარჩენი 999.901 ლარი კი სხვა შენობების გამაგრება გაძლიერებისათვის უნდა დაიხარჯოს. ბათუმის მერიის ადმინისტრაციის შენობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, რის გამოც სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის საჭირო არის შესაბამისი ნებართვის მიღება. თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი საქმის არსებითი განხილვა დაწყებული არ არის. გიორგი ბაჩიაშვილის ადვოკატი განმარტავს, რომ სხდომის ჩანიშვნის გაჭიანურება შეიძლება იმით აიხსნას, რომ ბაჩიაშვილი პატიმრობაში არ იმყოფება, შესაბამისად ვადებიც შემჭიდროებული არ არის. 4-ჯერ გადადების შემდეგ ბაჩიაშვილი სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში. მარც გაიმართა სასამართლო პროცესი მოსამართლის გადაწყვეტილებით, საქმე არსებითად განსახილულად სასამართლოს გადაეცა. პროკურორმა ჟურნალისტებთან თქვა, რომ საქმეზე ბიძინა ივანიშვილის დაეკითხებოდა გიორგი ბაჩიაშვილს ქართული ოცნების დაფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის კრიპტოვალუტის მითვისებას ედავებიან. პროკურორის მტკიცებით საქმე უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი მოსკოვში ვლადიმერ პუტინთან შესახვედრად ჩავიდა. სამშვიდობო მისიის ფარგლებში პრემიერ-მინისტრი მთავრობის მეთაურს, პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს შეხვდება, ციტირებს MTI ორბანის პრესმდივანს. უნგრეთი მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს მიერ დაწესებული ჯარიმის გადახდას არაპირებს. უნგრეთს 200 მილიონი ევროს ჯარიმა ევროკავშირის თავშესაფრის კანონის დარღვევისათვის დაეკისრა.
Britanelli Labourist episatuis dasrulda opozitsiashi qopnis 14 tsliani periodi. 4 ivlis chatarebuli saparlamento archevnebis tsinasari shetegebit Labouristulma partiyam 650 tsevrian temta palatashi absoluturi umravlesoba 410 mandati moipova, rats tsina 2019 tslis archevnebis shetegebze 219-ia. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ მინისტრი რიში სუნაკი აცხადებს, რომ არჩევნების შედეგების შემდეგ კონსერვატული პარტიის ლიდერის პოსტს დატოვებს, მაგრამ არა დაუყოვნებლივ. მისი თქმით, გაერთიანებული სამეფოს მოსახლეობამ არჩევნებით გაგზავნა მკაფიო სიგნალი, რომ მთავრობა უნდა შეიცვალოს. Elvira Nabiulina ადასტურებს, რომ რუსეთის ცენტრალური ბანკი დოლარის და ევროს შემდეგ იუანში ვაჭრობის შესაძლო შეჩერების რისკებს ითვალისწინებს. მისი თქმით, რუსეთის სრული ფინანსური იზოლაცია მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ მსოფლიო ბაზარი რუსული საქონლის შესყიდვას მთლიანად შეწყვეტს. ჩინეთიდან დაძრული სატვირთო ავტომობილების პირველი კოლონა შუა დერეფნით აზერბაიჯანის მონაკვეთზე 5 ივლისს შევიდა. ჩინური პროდუქციით დატვირთული მანქანები ევროპის ქვეყნებისკენ გზას საქართველოსა და თურქეთის ტერიტორიებით გააგრძელებენ. მაისში ჩინეთმა შუა დერეფნით ევროპაში 3 სატვირთო ავტომობილი გაგზავნა, რომელთა ჯამური წონაც 80 ტონაა. საკონტეინერო გადაზიდვების ინდექსი ახალ რეკორდებს აღწევს. მრავალის გლობალური საკონტეინერო ინდექსი 40 ფუტიანი კონტეინერისათვის კიდევ 10%-ით გაიზარდა და $5,868 მიაღწია. 2 მაისის შემდეგ ინდექსი $3,000-ზე მეტად არის გაზრდილი. წლიურ ჭრილში კი ზრდა $218-ია. ფასებზე ზეწოლას ისევ წითელი ზღვის კრიზისი და ამ ფონზე მიწოდების დარღვეული ჯაჭვები ქმნის. გემების მოძრაობის დროს გახანგრძლივება გადამზიდავი საშუალებების დეფიციტს და პორტებში შეფერხებაში აისახებს. აზიური ნავსადგურების გადატვირთულობის ფონზე დრავერისი ელის, რომ ჩინეთიდან ტვირთების გადაზიდვის ტარიფები ზრდის ტენდენციას შეინარჩუნებს. პირველი სატვირთო ტრაილერები, რომლებიც ჩინეთიდან შუა დერეფნის მარშრუტზე მოძრაობენ, კასპიის ზღვის გავლით აზერბაიჯანში ჩავიდნენ. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით, სატვირთოების გადაყვანა ბორან მერკური ერთით მოხდება. 26 ტრაილერით ბორანის დატვირთვა ყაზახეთის კიურიკის პორტში მოხდა. აზერბაიჯანიდან ტრაილერები საქართველოსა და თურქეთის გავლით ევროპის ქვეყნებში უნდა ჩავიდეს. აზერბაიჯანის კასპიის გადაზიდვის კომპანიის ინფორმაციით, ამ მარშრუტზე მაისში 3 სატვირთო ავტომობილით საპილოტო გადაზიდვა განხორციელდა და 3 ივლისიდან ასეთი მიწოდება რეგულარული გახდა. მულტიმოდალური შუა დერეფანი აღმოსავლეთ-დასავლეთის მარშრუტზე საქონლის ტრანსპორტირების კიდევ ერთი გზა არის, რომელმაც ტვირთბრუნვა გაზარდა აღნიშნულია ასკოს მხრიდან. ბრიტანეთში კონსერვატიული პარტიის 14 წლიანი მმართველობის შემდეგ 4 ივლისის არჩევნებში ლეიბორისტულმა პარტიამ გაიმარჯვა. ჯერჯერობით არ არის დათვლილი ყველა საარჩევნო უბანი, თუმცა ხმათა პროპორციულობით გამარჯვებული უკვე დადგენილია. კირ სტრამერი, ბრიტანეთის ახალი პრემიერ-მინისტრია. მას შემდეგ, რაც არჩევნების ხმების საბოლოო დაითვლება, კონსერვატიული პარტიის წარმომადგენელი ამჟამინდელი პრემიერი რიში სუნაკი მეფეს პოსტის დატოვების შესახებ ატყობინებს. ეს უკანასკნელი ახალი მთავრობის ფორმირებისათვის სტრამერს მოიწევს. მოლოდინების მიხედვით, ანდელი არჩევნების შედეგი კონსერვატიული პარტიის ისტორიაში ყველაზე ცუდი შედეგია. პარტია მანდატები დაკარგა ისეთ რეგიონებში, სადაც საუკუნეზე მეტია ერთი ადგილიც არ დაკლებიათ. კონსერვატორებმა ყველა ადგილი დაკარგეს, მაგალითად უელსში. აღსანიშნავია, რომ საკუთარი ადგილი დაკარგა ყოფილმა პრემიერმა, კონსერვატორმა ლიზ ტრასმაც. ამჟამინდელი დათვლილი ხმებით ლეიბორისტთა პარტიას 650 მანდატიდან 399 აქვს მოპოვებული. ხმების სრულად დათვლის შემდეგ მათ შეიძლება პარლამენტში ადგილების საკმაოდ დიდი, ამდრომდე არ არსებული რაოდენობა მოიპოვონ. ლეიბორისტებმა ყველაზე მეტი 418 მანდატი 97 წელს მიიღეს. მაშინ პარტიას ტონი ბლერი უცხობოდა. რიში სუნაკმა დამარცხება აღიარა და თქვა, რომ ბრიტანელმა ხალხმა გამომაფხიზლებელი განაჩენი გამოიტანა. მან მარცხზე პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღო. BBC-ს ვარაუდით საარჩევნო აქტივობა 1985 წლის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი იყო. ბრიტანული მედიის შეფასებით არჩევნებზე ამომრჩეველთა მხოლოდ 60% მივიდა. ამაზე მცირე აქტივობა 2001 წელს დაფიქსირდა, როცა ხმა მხოლოდ 59%-მა მისცა.
Okay, tot xivlis gertene bolisan ko saqal tawar chun epshi konservatuli parti ist tot xmet zliani martula badastul gamshe dega bitta xali suplepashi leiboristuli partiya Keir Starmer is xemzuanelo bit modis. Britanet saqali premieri xas. Keir Starmer Buckinghamis sasakhleshi monarktan mepe Charlestan shekhodre shemdeg premier ministri ofitsialurat gaxda. Is Rishi Sunaks tsulis, romelits britanetis premieris posts 2022 tsilidan ikavebda. Sunakma damarzxeba aghira da tkva rom britanelma khalkhma gamomapkhizlebeli ganacheni gam Man marks the passwords Gablo Bayo. With an aliamo Cholis and Tavaruk Mokopulipas, social rip irrobits are more kingdom. Tavis and Hreus, Tramer Mahalis, Horopis, and that is Gaum Jopesepis Pirobadado. Tramaliaris Opel Eurist, Romasat criminal or summer tells Armo Bashigat, only Samsa Horisatus, Rindis or the Box Minijabul. Retas Hutmetzels, Tramari Parliamentary, London is 30 old kiss, Aromat Gila di Huar, Choli, the Squirinis Opposition, Chitiloani Ministry Gata. Retas Hrametzels, Laborist, the Bissons, over Marts. Party Satavashi Jeremy Corbini, Soret Keir Starmer Machanets, Loromelmats, Mizna Dai Saharov, Partia Club, Archivis Hirsigam Tarigo. Ahali strategies Park Lepshi Stramer, Stilobdaron, Partia Gamu, Oiseti Pirapisagan, Romlevitz, Quetrat Socialist, or Memers Hane Debze, Jute Aditnen. Labour Stu Party Ashim Opizogir, Criticosi, Stramer Strategias, Opportunist Lodats Mijnuda. At his Hazotmos, the Torment Installation, the Kshertavus, Tatepsa, that did Britannici, Archone Piertmanets, Irolat Time Trump, Chesabam. შეერთებული შტატები გაერთიანებული სამეფოს ურთიერთობაში დიდი მნიშვნელობა შტატების საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებსაც ექნება. Საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით სტრამერმა თქვა, რომ ბრიტანეთი ნატოს ძლიერ წევრად დარჩება, ხოლო რუსეთის წინააღმდეგ ომში ის უკრაინას დაეხმარება. ამასთანავე სტრამერი ჰამასის წინააღმდეგ ისრაელის თავდაცვის უფლებას უჭერს მხარს, მაგრამ ის ამავდროულად ჰამას-ისრაელის ომში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დადების მოწოდებითაც გამოდის. Vladimir Putin ma Viktor Orbani Kremlshi miigo. Shekhodres mtavari tema Ukraina da omis dasrulebis rusuli khedva. Putin ma tkva rom Orbantan shesadzleblobaa aks qvela niuansi rats Ukrainas ekheba ganikhilos. Amastan rogorc man tkva, Orbani Moskovshi rogorc Eurokavshiris tamshdomare kveqnis lideria chasuli. Putin ambobs rom misi gamosla Moskovshi randomime khnis tsin misi pozitsiis gamokhatulebaa. Sakitkhes mchudebiand mogvarebis da gamotkva mzatqopna rom Orbantan detalebi iqos ganikhiluli. Putinis khedva 14 ივნის გახდაც ნობელი. Ოკუპანტი ქვეყნის ულტიმატუმი იმაში მდგომარეობს, რომ უკრაინული ჯარი საკუთარი ტერიტორიიდან უნდა გავიდეს, კიევმა კი ნატოში გაწევრიანებაზე უარიანტა თქვას. Თავის მხრივ ვიქტორ ორბანმა პუტინს მადლობა გადაუხადა და თქვა, რომ შეხვედრა არის განსაკუთრებული მას შემდეგ, რაც მოსკოვში ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის სტატუსის მიღების შემდეგ ჩავიდა. Ქვეყნების რაოდენობა, რომლებსაც კონფლიქტის ორივე მხარესთან საუბარი შეუძლიათ, სწრაფად მცირდება. Მალე უნგრეთი იქნება ერთადერთი ქვეყანა ევროპაში, რომელსაც ყველასთან საუბარი შეეძლება. Სურს ევროპისათვის მნიშვნელოვან საკითხზე თქვენი პოზიცია ვიცოდე, თქვა ორბანმა პუტინის მისამართით. Მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, ორბანმა მოსკოვში ვიზიტის შესახებ ევროპული კომისია არ გააფრთხილა. Თავის მხრივ, ევროპულ კომისიაში და კონკრეტულად ჯოზეფ ბორელი ამბობს, რომ ვიზიტი ექსკლუზიურად უნგრეთსა და რუსეთს შორის ორმხრივი ურთიერთობების ფარგლებში მიმდინარეობს და ევროპის პოზიცია ამასთან დაკავშირებით არაფერს შუაშია. მისი თქმით, ორბანს ევროკავშირის საბჭოსგან მოსკოვში ვიზიტის მანდატი არ მიუღია. ორბანმა პუტინთან ღია შეხვედრის შემდეგ მისი და რუსეთის პრეზიდენტის შეხვედრის ფოტოები გამოაქვეყნა და მხარეებს მშვიდობისაკენ მოუწოდა. Სომხეთი ევროკავშირის მშვიდობის ფონდისგან 10 მილიონი ევროს ღირებულების სამხედრო არალეტალურ დახმარებას მიიღებს, მას შემდეგ რაც უნგრეთმა ამ დახმარების გაცემაზე ვეტო მოხსნა. ამასთან დაკავშირებით რადიო ლიბერტის დიპლომატიურმა წყაროებმა განუცხადეს. იგივე წყაროების ინფორმაციით, კავშირის ყველა წევრი ქვეყანა ახლა აღნიშნულ საკითხზე პოზიტიურად არის განწყობილი და მოსალოდნელია, რომ პროექტს წევრი ქვეყნების ელჩები 17 ივლისს დაამტკიცებენ, შემდეგ კი საგარეო საქმეთა მინისტრები 22 ივლისს. ეს თანხა მომდევნო 2.5 წელიწადში უნდა დაიწყოს. Ხარჯოს საველე ჰოსპიტალის და სამხედროების დამხმარე საშუალებებისათვის. Აპრილში უნგრეთმა ვეტო დაადო პროექტს და მოითხოვა, რომ ევროკავშირის მშვიდობის ფონდიდან მსგავსი დახმარება აზერბაიჯანსაც უნდა გადასცემოდა, თუკი ბუდაპეშტის ამოთხოვნას მხარი არ დაუჭირეს დანარჩენებმა და საკითხზე კომპრომისული გამოსავალი მოიწებნა. თანხები ბაქოს გადაეცემა არა ფონდიდან, არამედ სხვა წყაროების გავლით.
რუსეთის ცენტრალური ბანკი დოლარისა და ევროს შემდეგ იუანში ვაჭრობის შესაძლო შეჩერების რისკებს ითვალისწინებს. ელვირა ნაბიულინას თქმით, რუსეთის სრული ფინანსური იზოლაცია მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ მსოფლიო ბაზარი რუსული საქონლის შეწყვეტას მთლიანად შეწყვეტს. 13 ივნის მოსკოვის ბირჟამ დოლარსა და ევროში ოპერაციები მას შემდეგ შეაჩერა, რაც ის თავის ძირითად საანგარიშწორებო სტრუქტურებთან, ეროვნულ კრილინგ ცენტრთან და ანგარიშწორების ეროვნულ დეპოზიტართან ერთად შტატების ხაზინამ შავ სიაში შეიყვანა. მსოფლიოს ძირითად ვალუტებში ვაჭრობა მხოლოდ გაუმჭვირვალე არასაბიჟო ბაზარზე ხდება, რომელსაც ცენტრალური ბანკი ოფიციალური განაკვეთების დასადგენად იყენებს. ნაბიულინა აღიარებს, რომ ტრანსსასაზღვრო გადასახადებში სიტუაცია გართულდა, რადგან წლის დასაწყისიდან უცხოური, მათ შორის მეგობრული ქვეყნების ბანკები ამერიკული სანქციების რისკის ქვეშ რუსეთთან ანგარიშწორების გამო მასიურად ბლოკავდნენ. პირველ რიგში ამაზე ექსპორტიორები საუბრობენ, ბიზნესი ეძებს გადაწყვეტილებებს და ადაპტირებას ცდილობს. ჩვენ ვართ მეხმარებით, როგორც შეგვიძლია, ამბობს ნაბიულინა. მისი თქმით, გადახდებთან დაკავშირებული პრობლემები ტრანზაქციების დაგვიანებებს ზრდის და შემდეგ იმპორტირებული საქონელი ძვირდება. ეს კი ეკონომიკისათვის ინფლაციის შემდგომი აჩქარების პირობაა, რომელიც როსტატის თანახმად უკვე 16 თვიან მაქსიმუმზეა და რამაც ივნისის ბოლოს 9.22% შეადგინა. პროინფლაციური რისკები არამარტო გაიზარდა, არამედ განხორციელდა, ამბობს ნაბიულინა და აღნიშნავს, რომ ივლისის უახლეს შეხვედრაზე ცენტრალური ბანკი ძირითადი განაკვეთის ახალ ზრდას განიხილავს. ამჟამად განაკვეთი 16% შეადგენს, რაც უკრაინის ომის პირველი თვეების შემდეგ ისედაც ყველაზე მაღალი დონეა. ივნისში ბლუმბერგი მარეგულირებელთან დაახლოებულ წყაროებზე დაყრდნობით წერდა, რომ რუსეთის ცენტრალური ბანკი უკვე ემზადება სცენარისათვის, რომელიც საფონდო ბირჟაზე ჩინურ ვალუტაში ვაჭრობის შეწყვეტას ითვალისწინებს. წყარო ვარაუდობს, რომ ჩინური ბანკები მოსკოვის ბირჟასთან თანამშრომლობას თანდათან შეწყვეტენ. თუმცა ჩინეთიდან იმპორტის საფასურის გადასახდელად რუსეთის ეკონომიკისათვის იუანის მიწოდებას გააგრძელებენ. გამოშვების დასასრულს განცხადება, რომელიც თავდაცვის სამინისტროს მხრიდან არის გავრცელებული, ჩამოვარდნილ თვითმფრინავთან დაკავშირებით. თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, დასანანია ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტის მიერ გავრცელებული განცხადება, მრავალ ერულის სწავლება ღირსეული პარტნიორი 2024-ის გაურკვეველი დროით გადადების შესახებ. როგორც თავდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, სწავლების გადადების მიუხედავად ეს ფორმატები გრძელდება, მათ შორის მიმდინარეობს მზადება მრავალ ერულის სწავლების მტკიცე სული 25-ისათვის. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თავდაცვის სფეროში ათწლეულების განმავლობაში ჩამოყალიბებული პარტნიორული ურთიერთობა აკავშირებს, რომელიც ეფუძნება ჩვენი ქვეყნების საერთო ინტერესებსა და მიზნებს. დასანანია ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის მიერ გავრცელებული განცხადება, აღნიშნულია თავდაცვის სამინისტროს მხრიდან გავრცელებულ განცხადებაში. როგორც ამ განცხადებიდან ირკვევა და ეს არ ეხება ჩამოვედრის ჩამოვარდნას, თავდაცვის სამინისტრო ადასტურებს, რომ შტატების შეერთებული შტატების მხრიდან ის სამხედრო ურთიერთობა და დახმარება, რომელიც საქართველოს ჰქონდა პარტნიორი ქვეყნისგან, მათ შორის სწავლების სახით, ამ დროისათვის აღარ გრძელდება. ასე იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება ამ დროისათვის. წინ საქმიანი საღამო გელოდებათ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუძღობიან. ჩვენ ორშაბათ საღამოს 7 საათზე შეხვდებით ერთმანეთს BMG TV-ს ეთერში.